ტრადიციულად საახალწლო კარნავალით შეეგებნენ ახალ 2026 წელს ასოციაცია გურიას ბენეფიციარები, პედაგოგები და მათი მშობლები. ბევრი საახალწლო სიმღერა, საკარნავალო ცეკვა და საუკეთესო განწყობა. ეს ამ დღის თანმდევი ატრიბუტია, რომელიც ზედმიწევნით სრულდება. ასოციაცია გურიას ბენეფიციარები სასიმღერო და საცეკვაო ნომრებს მშობლებთან, პედაგოგებთან და მათთვის გულით საყვარელ ადამიანებთან ერთად ასრულებდნენ, რამაც დღე მეტად შთამბეჭდავი და საინტერესო გახადა. ღონისძიებას არაერთი სტუმარი, მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.